ესე იგი, მეგობრებო, შევო კარგო ხალხო, კიდევ ერთხელ გზადაგზა ვეწყობით, გზადაგზა ვერთებით, გზადაგზა შევით ყველაფერს, ამიტომ აღარ გეტყვით არც ფრონტის, არც მაგლობას, არაფერს აღარ გეტყვით საერთოდ. Ცოტა ხარ. Რაც მეგეთქვი, ვალუდია პუტინის დედა შევეც. რა პრობლემაა? ხო, ხედავ, მე არ შემიკინები ერთი სიტყვა არ ვეთქოს და გითხო შეფერა. ასე აღარ. Нас по адо ჯადოებს გიკეთეს პუტინი. ეი! ჰეი! არ მომწონს თქვენი შემართება.
გამოაგებულ ძუძუს. ციკი სურნელიაც.